ჩემი ოცნება პრინციპში ნელ-ნელა ყოველთვის ვახორციელებ, რაც რასაც ვოცნებობ, ვოცნებობ, ვახორციელებ, მაგრამ ერთადერთი ოცნება მაქვს, რომელსაც მე ჩემით ვერ განვახორციელებ, ეგ არის ის, რომ და პრინციპში ჩემი ჩამოსვლა ნიჭიერში განაპირობა იმ, რომ შეიძლება რაღაცნაირად დამეხმაროს ჩემი ოცნების ასრულებლად, მეთქე ეს არის ის, რომ ძალიან მინდა, რომ საქართველომ გადაიღოს ესეთ სერიალი ვეფხვის ტავზის თან დაკავშირებით, რომ ის ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ მივიღო მონაწილეობა ან მანდილოსნის, ან მამაკაცის, ან ორივეს ერთად სართავი გადაღების დროს, იმიტომ რომ შესრულებაზე აი ვიტყვი სიტყვას, რომ შემიძლია და ვიცი რომ გამომივა და ეჭვიც არ მეპარება და ძალიან კარგიც იქნება, იმიტომ რომ ჩემს პერფორმანსებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი სიუჟეტი არის თვითონ ფრისტაუსში და ეს ფილმში შეიძლება რომ გაკეთდეს და მე ვფიქრობ რომ თუ როდესმე საქართველოს გადადგას ამ ნაბის ეს ძალიან კარგი იქნება მისაც თუნდაც საქართველოს ხელოვნება და კინემატოგრაფია გაიცნოს უცხოეთში უფრო ღრმად უცხოელებმა ვიდრე ახლა იციან იმიტომ რომ ძალიან საწყენია ძალიან წარმატებული ქვეყნებში კონი ეგეც ეს შემთხვევა იმიტომ რომ ყოველდღე უამრავ უცხოელთან მიწა სურთიერთობა სხვადასხვა ქვეყნიდან და ძალიან ბევრმა არა მაგრამ უმცირესობა მაინც თითქმის არ იცის სად არის საქართველოს საერთოდ მინდა ქართველები იმიტომ რომ თქვენიათ ეს არის ყველაფერი როგორც ადრე ყოფილი საბჭოთა კავშირი მათთვის ეს არის ყოფილი საბჭოთა კავშირი ჩვენ ქართველები ვართ თუ ვინ ვართ ძალიან ბევრი ვერ ხვდება ამას გესმით ძალიან ბევრს არ ვიტყვი უმცირესობა მაგრამ მაინც საწყენია ახლა როგორია ევროპაში ხო ჩემთვის საწყენია ყოველ შემთხვევაში რომ მეუბნებიათ რა ის სად არის სად არის საქართველო არ გამიგიათ აი ეს ყოფილი საბჭოთა კავშირი კინემატოგრაფიას და ხელოვნებას ამის შესვლა შეუძლია და მე ვფიქრობ, რომ თუ კი სხვა ქვეყნებს ვთქვათ, თურქეთი ავიღოთ, ხო? სერიალებით როგორ წამოვიდეთ, მთელი მსოფლიო უყურებს და ძალიან დიდი მოწონებით, მე თვითონ ძალიან მომწონს და რამდენიმე მატერიალებ ხომ ინტერნეტით იმედია, რომ ძალიან კარგი დეკორაციები, ძალიან უმაღლესი დონის მსახიობები, ულამაზესები, ყველანი, თქვა ძალიან კარგი დეკორაციები, თუ არ შეიძლება მე ჩვენთან გაკეთება, ჩვენ ბუნება გვაქვს ისედაც, ის ბუნება გვაქვს და რგავენ, ჩვენ გვაქვს ეს ყველაფერი, ხო, სიტყვაზე თქვენ, რატო არ შეიძლება? აი რატო არ უნდა გადაიღო საქართველო ეს თავსარი მე ეგეთი კითხვა მინდა დაგისვა, თქვენ რას ფიქრობთ თქვენ? რატო? ყველაფერი შეიძლება მონდომებადია. აი, უნდა გადაიღოს, მე ფიქრობ, ეს ძალიან ბევრი რაღაცა შეცვლის და ძალიან კარგი მოწონება იქნება. მე ფიქრობ, ყველა რეჟისორებმა შეიკრიბონ ერთად მსახიობებმა და ერთ ფილმს შეწირონ რაღაც თუნდაც ან მატერიალურად, ეკონომიკურად, არ ვიცი, რაც საჭიროა, ძალიან კარგი შედეგი იქნება.